კოალიცია ქართული ოცნება დღეიდან კარდაკარის კამპანიას იწყებს. კარდაკარი ერთდროულად 63 ოლქში დაიწყება და მთელ საქართველოს მოიცავს. პროცესში კოალიციის 10000-მდე აქტივისტი ჩაერთვება. ისინი შემოსილი იქნებიან კოალიცია ქართული ოცნების ლოგოთი გამოსახული მაისურებით. კარდაკარი ორი კვირის განმავლობაში ჩატარდება და აქტივისტები გამოკითხვას დილის 10 საათიდან საღამოს 10 საათამდე აწარმოებენ. კამპანიის დასრულების შემდეგ კოალიცია მონაცემებს სიების დაზუსტებისა და უზრუნველყოფის კომისიას გადაუსვამს. კარდაკარის შესახებ მაია ფანჯიკიძემ განცხადება რამდენიმე დღის წინ გააკეთა.